ესეც კაი ნაჭერია. ხო და ქონი უნდა გქონდეს. ბატონო დავით, რა დღეში ხარ შენ მანდა? ჰა? ჰა? ნაგავიც გადავაგდე და ჩაიდანი უსვენ და? და გადმოვდგე. აი პატარა ნაჭერი, აი ესეთი არ უნდა იყოს ხაშლამის ნაჭერი, აი. აბა რატო დაჭერი? არა, ნუ ეხლა ეგრე მოიხდინა რა. ხო ხელოსნება რო იციან, ესე რატო გააკეთეო და? ეგრე მოიხდინაო. რა მოიხდინა, ნუ? მოკლედ, ხორცი უნდა დაიჭრას. ო, ესეც კაი ნაჭერია, აი. ტაისონი არ შეჭამოს, თავზე რო დააყარე საჭმელი. ტაისონი. არა. შეჭამენ ეს ძაღლები, იმიტომ რომ ტანზე აყრია ისე რა ქვია. საჭმელი. მერე ამას ის არ მიაყოლოს ტაისონის. აი ეს არ მომწონს, ესე უნდა გადავჭრა რა. გადაჭერა. ნუ ეხლა ხანდახან ხდება ხოლმე რომ შეიძლება ესეთი ნაჭერიც მოხდეს. მე არ მაგას. მერე ამის წვენს რო გავაკეთებ, თათარ ამის განაკეთება და აი ეს პატარა ნაჭერი შეგვიძლია იმ თათარ გავუშვათ. მოკლედ, ხორცი მოის არის რა ქვია, დაიჭრა. ძათარი. მე გასინჯული არ მაქვს, ხო იცი? ის რა? ხაშლამა კაცო, რას ამბობ? მერე უნდა ოხრახუში, ხახვი და დაფნის ფოთოლი. და მწვანე წიწაკა. მწვანე წიწაკა. წიწაკით არ გაერთოთ და ეს მწარე არ გააკეთოთ, თორე მართლა არ იქნება კარგი რა. ბატონო დავით, ეხლა მოიცელე შენ ამაში მე წყალი ჩავუსვამ. ხო, ღვინით და რამით არ აკეთდება. ჩაუშვით, გაიცი? აჰა, მომეცი? დაგიჭერ. ბატონო, თავ ყურე? მაინც. აი მას მოკიდე ხელი. და მე აქ მეკიდება. როცა გაუძელი, გაიგე? დაწიე, დაბლა დაწიე. ქვაბი დაბლა დაწიე. ანუ შორიდან გადაიხე. ორად ორი მეგობარი.